მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან ერთადაა ნიკაშტა და დღეს მე გადავიღებ Minecraft Survival-ის პირველ ეპიზოდს და თუ მოგეწონებათ აუცილებლად დალაიქეთ და დამწერეთ კომენტარებში კიდევ გადავიღო თუ არა. ხო და მოკლედ მე ვიდეოს გადაღების დროს იქით სოფელი დავინახე და მოდი მივიდეთ და გავუთოთ მე წავიდეთ სახლი აუშენოთ და კომენტით Minecraft-ში როგორც კეთდება. მე საერთოდ ამდა Minecraft-ში. პირამიდა მიჩვენე სოფელს. პირამიდა შეიძლება კარგი რაღაცები ამოდის. როდა მე გავიცოდეთ რა. პირამიდაში ამოდის კარგი რაღაცები. ვიდეო სოფელში არა სოფელში ძალიან კარგი რაღაცები ამოდის, მაგრამ დავიკიდოთ ყოველთვის უბრალოდ და ფრენს. ყველა მეტად ეს მომენტი არ მომყავს ხელი თუ უნდა გათხო ეს. ისინი დამჭირდება ასასვლელად. ნაის. ხო არ გადაო ბუთი დაიმონდი. ორი ემერალდი. იუჰუ ბოის. დავდივართ ზემოთ. ძალიან კაი რაღაცები მოიპოვეთ, საკმაოდ კაი რაღაცები. ამიტომ მოდით ახლა ავიდეთ სოფელში. იმედია იქაც გამიმართებს. დავდივართ სოფელო, ჩემო სოფელო. დალაიქეთ ვიდეო და თუ ეს ვიდეო აბა 3 ლაიქზე გამოაშენდეგი ეპიზოდი. 3 ლაიქი. 3. ხო 3. გამოაშენდეგი ეპიზოდი. და მოკლედ როგორც ჩანს, შევძელი ორი ვიდეოს გადაღება. ვიცით, დღეს ერთი ვიდეო გადავიღე Free Fire-ზე. ეთიც გაია. ფოტო იყურებიანი და ეხლა მოძებნით ის სახლი თუ არის აქ. თუ ის სახლი არის აქ, ესე იგი რკინებს ვშოვით. თუ რკინებს ვშოვით, ცოტა მოვიხოდებით და თუ ცოტა მოვიხოდებით, მაგას რა შევდივით. ამასე. გონი არ არის სოფელში ის რაც მე ძალიან მინდოდა. მაგრამ უშოვა. ამე ის მოვიპოვე. ამე დავამატე დავაკეთე. ვაი. მოკლედ ხო მე ხო დავაპაუზებ ვიდეოს და დავიდე ხებს მოვჭე ხო და დაგიბრუნდებით. და მოკლედ დაგიბრუნდით, ეს არის ბოლო ხე რომელიც უნდა მოვჭრა. და მოკლედ თუ არიჩით რატო ამ თეთრის თეთრს ხო უფრო ლამაზია და უფრო კარგი სახლი გამოვა ჩემი ასლით. Та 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 та. Арки, модит ехла ეს დავამუშავოთ. Супер გამოვიდა. საკმაოდ ბევრი.
და ახლა ავაშენებთ ეს ძალიან კარგია, ძალიან. ეს ახლა იქნება. გეცხო ფოლთანა ხო? ეს არა შვიდეთ. იპ. იპ. მქონი ეს კუბი დაბალი და ხო? და ასევე, როგორც წინა ვიდეოში გითხარი, ჩემი მეგობარი წასულია. და როდესაც ჩამოვა, ისიც შემოგვიერთდება აქ. და აუცილებლად უნდა მოვიხადოთ და ალმასები უშოთ, მართალია. მე მაგ ცოტაოდენი. მაგრამ ეს არ გმარა. ცოტაოდენი არაფერი არ გმარა. შანდა ისე მოდი ჯერ ნაშიზო დავკრაფტავ ამას და ამას სათქო აქ თუ გავუკეთე აი ამას და რო რამე კომენტარებში დამწერეთ რისთვის დავხარჯო 4 ალმასი. მოდი თქვენც ნებართვით გავათენები, იმიტომ რომ ჯერ საწოლი არ მაქვს. ამ ფოტოს საწოლის გიწევა და საწოლის. მე გოცხარო. ხარშვეზე ბიაფათ ცვარო ცვარო სათხა უნდა მოხკლა აი თანცუსკად ოი მეტია გამოდი ვარ ძან ბატა ამ ხარო აღარა მაქვს მე ხო კონდა სტაფი და მაგიდი მოკლედ აუხლებს დავიდე სამ ლაიქს სამ და გამოვიდეს შემდეგი Minecraft survival-ის ეპიზოდი. აჰ. მე ხო კიდე დავუკნათ. სახლის შენობას. აჰ. მეცა. საწოლს დავკრავთო. ახლა კიდე ტორჩებისთვის ეს მჭირდება.
ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი. იგი თუ ახსნები შევნიშნე მაღარო. ისე რა მაღარო ჯერ ქვებს მოვიპოვო და იმით უნდა მოვიპოვო. What are you two walks out of skirt of teen eyes? What are you two? Also, I'd let the teen walks out of skirt. Ама плаки грунтит. Класселеби წერდნენ და ამიხვით. Моклет рапо антиничен. Абити. Ара? Кан? А, давайте, чем так сюда, Ваня. Расходите. Ჩვენ საფშიც ავიდეთ.
Schwarz. Da war es rot. Oh, warte. Моглед амица 64 და დაგიბრუნდები. Моглед როგორც დამთავრე ამასობაში დაღამდა ამიტომ დავიძინებ და მე დავაგებ მიწას. Ши инеби виховет. Это ძალიან кайя. Просто я ту мекопа из 60 черзе. Кайкне. ძალიან кай. Бро кайя. А, порчас. Арпо. Амтом киде წევს წასვლა თეთრ ხეებზე. ხო. მოკლედ ისე ვწავა, მოვწოდა დაგიბრუნდებით. მოკლედ მოიყოლა ისე. ისინი კონოსა შედი გადაუმუშავებელი ხო. ამას ავიღებ ამის კამერა. დავამზადებ ამას და ჩემსაწულს ციტლა შევღებო. აი სოფელი საგერა როგორც იქნა ისინი გადავამუშავოთ. ო ყველაფა კი არა ყველამდე ამოგვა ეს რა არის რა თქმა უნდა და მომებსაც მოვიპოვებ. That's the report in the economic process, you know that? You can't scale that. When you are going to come up with this episode, when you are going to get to like it video, come up with it, I'll see you later. I'll get it and then like it. So, I'm going to like it. Можем так. Еп. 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 მოკლედ სხვა გზა არ მაქვს, იმიტომ რომ უკვე 19 წუთია ვიდეო გრძელდება. აქ უნდა დაგემშვიდობოთ. და შემდეგ ეპიზოდში აუცილებლად ეს იქნება დამთავრებული წერი, კარების გაკეთებული იქნება და შემდეგ ეპიზოდში ვეცდები რომ მოვიპოვო იმაზე მეტი რკინა, ვიდრე ახლა მოვიპოვო და ვიპოვო კაი მაღარო. და მოკლედ გემშვიდობებით ნახვამდე შევხვდეთ 3 ლაიქსზე და გამოვა შემდეგი ეპიზოდი. Peace.